Padre Claudia, va bene. Salve, sono Giulia, non mi chiedo se la faccio uscire, se la faccio uscire, ma non sa se la Da un zlo, di tu ha messo di qua. Mi zlo li muovi. A se i tre bebè da mi pare un anni stetto. Pierta? Non c'è la sua scuola. Come c'è la faccia con me? Io ho un anno, non so, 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 Și cu ora și cu mai rog, să mă rog. Cu și rom și la pasă, și și la pasă. Cu tu la mea cu aha, zic că ar fi o de la mea. Cu și rați cu aha. Cu și de la mea. Ce lasă cu lor, am o visiune, cu la drăguța, ca tot prezidentul, sunt să mă ligan, scadeva. Lasă cu lor, Sunt eresua, raspi croxis, mogehseneva, cecalebis, competenția, acum holod mas, s-a zis, sruli discreția, da, vizit rom, misi poziția, sa ca și cecaleba standard, au și revit, incoholmen, cu etrad, uacopit. Medalia de dine din acum, misi poziția, așețuiva, ca să gădui șeitleba i cosis rom is, am poziția șeitleba priatul haruge de smhar stunța, ne rogot, etmokala pisma interese, supom capiot molismi, no homa șeitleba la raime, misim hridan, dar tu șeitleba șeitleba atom, inaidan da sa buteba auțile velia roța sa tanandevobis piri, discreții, parcleps și grepsaină, tipis care îți scotile vas, ma gram nu veți cam o camera, mi se uat o piti poziția sa ca și nu șeți cale vas, în dacă și revit, ar șeți fiva. La ce hrăbă, sa sa matru, sa sa matru, aris, visați scgerat, dar geret, tau și supare în crăcane și, da, când am cam din are, unde gada un vad de destuara sa șgeli, la sa curele sa sa matru, șeți cale vas, ar șgelops, sunt șgelops, რომ თუ პირი არის იმდენად დაავადებული, რომ სასჯელის მოხდა შეუსაბამო ხდება ჯანმრთელობის მდგომარეობასთან, მაშინ გადაავადოს ან არ გადაავადოს. აი ამ გადაწყვეტილების მიღებისას სასამართლო არის დამოუკიდებელი და დაემორავი, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტი, ნუ განიზრახავს, რომ რაიმე ტიპის გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდოს მოსამართლეს, იმიტომ რომ მოსამართლემ ყველაზე კარგად იცის რა გადაწყვეტილება მიიღოს. ერთი მიზეზის გამო მას წინ უდევს დოკუმენტები. ეს დოკუმენტები ჩვენ არავის არ გვიდევს წინ. ამიტომ მოსამართლე საქმის მასამედიდან გამომდინარე ყველაზე კარგ გადაწყვეტილებას მიიღებს. ანუ არ გადაავადებს, არ გადაავადებს, მაგრამ ეს არის მოსამართლის და დაცვის მხარის ურთიერთობის თემა და ეს არ არის საქართველოს პრეზიდენტის კომპეტენცია, ხოლო სალაპარაკო ენაზე საქმე. მოგეწონათ ეს პასუხი. ძალიან გავიხარეთ. კიდე არ ვიცი, ეს მდგომარეობა როგორია, მე ჯერა პენიტენციური სამსახურის, იმიტომ რომ პირადად ხელმძღვანელობდი ამ სტრუქტურას 2 წლის განმავლობაში და ვიცი რამდენად კვალიფიციური და კეთილსინისიერი ხალხი მუშაობს პენიტენციურ სამსახურში. მარიამ ჩიშკარი არის დაწესებულების წევრის წინა ისტორია და მათი მანამდე საქმეობა და უნდა ფანიაზე ძერეოტური იქნება და დასაჯერ დამეჯერებელი იქნება თუ არა მათი ჩატარებული კვლევა მე რასაკვირველია, ჩემი შეხედულებები მაქვს. როგორც ყველა ადამიანს აქვს თავისი შეხედულებები. ჩემ შემთხვევაში შეხედულებები სხვებს შორის ეყრდნობა იმ გამოცდილებას, რაც მაქვს პატიმრებთან და პატიმრების საკითხებზე მუშაობის. 10 წელი სტრასბურგის სასამართლოში და შემდეგ 8 წლის განმავლობაში იუსტიციის მინისტრად მუშაობისას. აი ეს გამოცდილება მიყალიბებს შემდეგ აზრს, რომ პატიმარს, როდესაც ის არის საპატიმროში,
ერთადერთი პრობლემა შეიძლება ქონდეს. Ეს არის მისი გარემოცვა, რომელიც არის გარეთ. Მე ვფიქრობ, რომ სარკაშულს ეს მწვავე პრობლემა აქვს. Როცა ბორკილები ადევს ადამიანს და იხდის სასჯელს, ან წინასწარ პატიმრობაშია, მისი მთავარი საყრდენი პერსპექტივა იმედი არის ის ან ისინი, ვინც მას ელოდებიან გარეთ. Და როდესაც გარეთ მყოფი ადამიანები არ არიან მოწოდების სიმაღლეზე, რომლებიც არ არიან კეთილსინდისიერები, რომლებსაც მოცემული პატიმარი პატიმრად კი არ აინტერესებთ, როგორც უფლებების მატარებელი ადამიანი, არამედ როგორც ინსტრუმენტი პოლიტიკური ბრძოლის, ეს უკვე აზიანებს მოცემულ პატიმარს, რაგვარისაც არ უნდა იყოს ის, და აზიანებს მის უფლებრივ მდგომარეობას. Სწორედ გარემოცვა. Ეს გარემოცვა შეიძლება იყოს რაღაც კონკრეტულ მომენტში, ოჯახი, შეიძლება იყოს NGO, შეიძლება იყოს ნებისმიერი. Ამიტომ გარემოცვაზე ძალიან ბევრია ხოლმე დამოკიდებული განაჩევლად იმისა, რა სტატუსის მატარებელი იყო წარსულში პატიმარი. Ამიტომ მე პატიმრებს ყოველთვის უსურვებდი ხოლმე, რომ გარეთ ვინც ყავთ გულშემატკივარი, და ის ყოფილიყოს ძლიერი, კეთილსინდისიერი, რომ თქვენც იყოთ უკეთესად. Აი ეს შემიძლია სალკაშულს უსურვო, იმიტომ რომ ყველა პატიმარი ჩვენთვის ღირებულია და თანასწორია. კირილეს დანიშნე არა გაგჩნდა. არც არა. Rahul, რა თქვით? Ნაციონალურ მოძრაობას უნდა მერაბიშვილი ხუმრობს. Ხალხი ლაბუნები ფიქრობენ. Мадлоба.